საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში ჟურნალ ვიჟენ მარიგოლდის პრეზენტაცია გაიმართა. ვიჟენ მარიგოლდი არის მაღალპოლიგრაფიული გამოცემა, რომელიც მოიცავს საზოგადოებისთვის აქტუალურ თემებს: პოლიტიკა, ხელოვნება, მედიცინა, ასტროლოგია და ასე შემდეგ. ჟურნალის პრეზენტაცია კომპანია მარიგოლდის კოლექციის ჩვენების ფონზე მიმდინარეობდა, რომელსაც სამოდელო სააგენტო ნატალისა და ფეშენ შარმის მოდელები წარმოადგენდნენ. ჟურნალი Vision Marigoldi ორენოვანი ქართულ-რუსული, რომელიც გავრცელდება 5 ქვეყანაში და ჟურნალი არის ყველა სეგმენტისთვის. ეს არის მეცნიერება, კულტურა, მედიცინა, ხელოვნება, პოეზია, წერლობა, ლიტერატურა, ყველა სეგმენტისთვის არის. შეუძლიათ ბავშვებმა წაიკითხონ. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს პრეზენტაცია რაღაც ესეთი ორიგინალური სახით გაგვეკეთებია, მას ქონდა გამოფენის სახე და არ ყოფილიყო ჩვეულებრივი პოდიუმი. ანუ რაღაც ახალი და უცხო შეგვეთავაზებინა და ეს ყოფილიყო რაღაც სიურპრიზად. სიურპრიზი და მე მგონი ეს ჩვენ შევძელით.